სოფელში იყო ეს ციხე მიტოვებული, საერთოდ ყურადღებას არავინ არ აქცევდა, არც ტურიზმი იყო განვითარებული და არც არაფერი, ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ დღევანდელ ცხოვრებაში წარმატებები გვაქვს. საოჯახო სასტუმრობიც არის, აგერ მაღაზიები გაიხსნა, კაფეები გაიხსნა და ყველაფერი ამას სოფლისთვის შემოსავლის ერთ-ერთი წყაროა ჩვენთვის და განვითარებადია. ყველაფერი კარგად არის, ეხლა ტურიზმის მხრივ ყოველწლიურად იმატებს. მშვენიერი წელიწადია წელსა და არის ნაკადი კარგი. შემოსავლის წყაროც შეიქმნა სოფელში და ყველაფერი კარგად ამხრივ. შედარება არ არის. სად 10 წლის წინანდელი ხერთვისი და 20 წლის წინანდელი, სადაც საერთოდ ტურიზმის ტურისტიც არ ჩერდებოდა. Убралот შორიდან სურათს გადაუღებდნენ ციხეს, მიდიოდნენ, მერე ვარძიას ათვარიელებდნენ. Ახლა უკვე ადიან იქ და თავის თვალით ნახულობენ ყველაფერს.